ლონდონში ყველაფერი არის: კულტურა, რამის ცხოვრება, საჭმელი, მოდა და ფეხბურთი, ასევე ებრაული საზოგადოება. საკმაოდ დიდი დაახლოებით 150,000 ებრაელი, რაც მეტნაკლებად ბრიტანეთის მთლიანი ებრაული მოსახლეობის ნახევარია, ცხოვრობს ენფილდიდან ბრიქსტონამდე. მაშინ როცა ქალაქის ცენტრში შეიძლება თავს უსაფრთხოდ გრძნოგდე, ებრაულ უბნებში ანტისემიტური ჯგუფებისთვის ადვილი სამიზნეები ხდებიან. ინციდენტების რაოდენობა სწრაფად იზრდება და ბრიტანეთის მთავრობა საკმარისს არ აკეთებს. რიცხვებიც იზრდება და ისრაელის მიმართ სიზულვილიც სულ უფრო ძლიერდება. კითხვა გამარჯობა. ჩვენ ვაკეთებთ პროექტს ქალაქზე, ლონდონზე და ლონდონსა და ისრაელს შორის ურთიერთობაზე. და მინდა ვიცოდე, რას ფიქრობთ ამის შესახებ? ისრაელი. თავისუფლება პალესტინას, ძმაო, თავისუფლება პალესტინას. შალომი. გაყიდე ისინი დამშვი. კარგი, შალომი. გაყიდე ის. წავიდეთ. მე მიყვარს ისრაელი. მე ყველა მიყვარს. ჩვენ ყველა ძმები და დები ვართ. კარგ? ეს არავის ეხმარება, ხომ ასეა ფულის გარდა. რას ფიქრობთ იმაზე, როგორ უყურებენ ბრიტანელები ისრაელს? სტილო გავიგო, მაგრამ მიკროფონი წამართვი. კარგი. და ზუსტად ასეა პოლიტიკაც მეგობრებო სახლში. Ახლობით 2 წლის წინ, აგვისტოს 24-ში მივიღე იმეილი დამპატიჟეს songwriting camp-ში მონაწილეობის მისაღებად, რომელიც უელსში გაიმართებოდა. მივდივარ იქ, არის რაღაც პატარა ქოხი, ვთხოვ მზღოლს, რომელიც ჩემთან ერთად იყო, დამეხმაროს და გადაამოწმოს სწორ ადგილას ვარ თუ არა. სამი დიდი მამაკაცი მოვიდა, დაიწყეს ჩემზე ყვირილი და დამესხნენ თავს. მათ პორკილების დამადეს და მიმაბეს რაღაც რადიატორზე, რომელიც კედელზე იყო. საბედნიეროდ მზღოლი ჩემთან ერთად შემოვიდა და მოახერხა გაღწევა. მათ მიხვდნენ, რომ თუ მძღოლი გაიქცა, ალბათ დახმარებას მოიძიებდა. რამდენიმე წუთში თავი ავწიე და დავინახე, რომ იქ აღარავინ იყო. ასე მივხვდი, რომ შემეძლო ამდგარიყავი და თავი გამეთავისუფლებინა. წავიწყე ველებზე, უელსის მინდვრებში სიარული. ავიმალე იქ ერთ მიტოვებულ ქოხს უკან და დავრეკე დახმარებისთვის. ეს იყო ძალიან რთული მომენტი ცხოვრებაში. არ ვიყავი დარწმუნებული, რომ ამას გადაურჩებოდი, ასე ვთქვათ. თავდაპირველად პოლიციამ თქვა, რომ მათ უბრალოდ ჩემი გატაცება და ფულის გამოძალვა სურდათ, მაგრამ რაც უფრო მეტი დრო გადიოდა, მით უფრო ხაზს უსვამდნენ იმას, რომ იქ ნაციონალისტური მოტივიც იყო. შაბათის შუადღეა, ლავტონს პარკი. აქ ხედავთ სახელს. ეს ლონდონში უჩვეულო შემთხვევაა. ჩვენ აქ ვართ ფაქტობრივად დიდ ველოსიპედურ მსვლელობაზე, პალესტინის მხარდასაჭერად. ღონისძიება მთელი ოჯახისთვის, ბავშვებისთვის, უფშობის უფროსებისთვის, დაახლოებით 150 ველოსიპედისტი, რომლებიც ლონდონის სხვადასხვა კუთხიდან მოდიან და იკრიბებიან აქ ლავტონს პარკში, პალესტინის მხარდასაჭერად. ვეხმარებით ნამცხრების გაყიდვაში, ვაგროვებთ ფულს ოჯახისთვის, რომელსაც წალი სჭირდება ღაზაში. როცა 7 ოქტომბრის მოვლენები მოხდა, ჩვენ ბევრად უფრო აქტიურად ჩავერთეთ ყველა ეროვნულ დემონსტრაციაში, ველოსიპედით გასეირნებებში მონაწილეობაში და პალესტინელების ხმა რომ ყოფილიყავით. გენოციდის შესაჩერებლად, ეთნიკური წმენდის შესაჩერებლად. ისრაელი ათწლეულებია პასუხისგებაში არ მიუციათ. იმ ღამიდან მოყოლებული, პალესტინელები ხვირიან და ცდილობენ მშვიდობიანად იმოქმედონ. ნახე, ის უსმეს. ბრიტანული მედია ძალიან კრიტიკულია ჩვენს მიმართ. ეს მხოლოდ ადგილობრივი მედია არ არის. ეს ასევე საერთაშორისო მედიაც. ასე რომ, მას გავლენა აქვს მთელ მსოფლიოში. ბევრი ადამიანი ერთმანეთში ურევს ისრაელელებს და დანიის ებრაელებს. ასე რომ ეს გარკვეულწილად უცოდინრობაა მართლა. მაგრამ ამავე დროს ჩემს ებრაელ მეგობრებს ვეუბნები, რომ უფრო ხმამაღლა უნდა ისაუბრონ. მაგრამ ეს ცოტათი მსხვერპლის დადანაშაულებას გავს. ხანდახან უნდა ადგე და შენი ხმა დააფიქსირო. თუ ამას არ გააკეთებ, სწორედ ასე მოხდა ჰოლოკოსტი. ასე მოვიდა ჰიტლერი. საშინელი იყო, რაც 7 ოქტომბერს მოხდა. მაგრამ ზოგჯერ საშინელი ტრაგედიის წინაშე უნდა აჩვენო თავდაბლობა და თანაგრძნობა. ეს ადვილი არ არის. ის, რასაც ისინი აკეთებენ და გენოციდის ჩადენა, გამოსავალი არ არის. შრომრიმი არის ორგანიზაცია, რომელიც მთლიანად საზოგადოების მიერ ფინანსდება. ჩვენ იქ ვართ, რომ ჩვენი ყოფნა ვაჩვენოთ და იქ ვიხოთ, რათა შუალედი შევავსოთ მანამ, სანამ პოლიცია მოვა. რამდენად ხშირად ირებ ზარს? ხედავთ? ზარები ვითხოვდი დღეში დაახლოებით 5-ჯერ არის. მერყეობს 5-დან 8 ზარამდე დღეში. ხალხი ხვირის ქუჩებში, ჰაილ ჰიტლერი, იქნება ეს თავისუფალი პალესტინა, მოკალით ებრაელები. ეს ლონდონის ერთ-ერთი ყველაზე ებრაული რაიონია, გოლდერ სკრინის უბანი. ყოველ კუთხეში კოშერული ბიზნესებია. უბანში დაახლოებით 3000 ებრაული ოჯახი ცხოვრობს, რაც ანტისემიტური ინციდენტების ერთ-ერთ მთავარ წერტილად იქცა. ეს არის კაფე.
აქ გვაქვს საცხობი, აქ გვაქვს პიცის მაღაზია, ეს ყველაფერი კოშერული რესტორნებია. მთავარი სამიზნეებია, დაცვა არ არის. აი აქ გვაქვს ახალი ხუმუსი. ანუ ეხ მეტოღაფ. მე-7 ოქტომბრიდან რამდენიმე დღეში აქ უკან ხიდზე პალესტინა დააწერეს. ასევე იყო ინციდენტი, როცა გაზის ბალონი ესროლეს კარს, ფაქტობრივად კარი გატეხეს. მეორე მხრივ შემიძლია ვთქვა, რომ იმდენი წერილი მივიღე არაებრაელი ადამიანებისგან, ფულიც კი გამოგზავნეს კონვერტში. ესეთი რამ არასდროს მინახავს. ეს ნაკლებად იგრძნობოდა უშუალოდ მე-7 ოქტომბრის შემდეგ, გარდა რამდენიმე ინციდენტისა, რაც მოხდა. მაგრამ ფიქრობ, რომ დროთა განმავლობაში ანტისემიტიზმის განცდა, რომელიც ზოგადად ძლიერია, აქაც იგრძნობა. ნამდვილად მოგიყვებით. რაში მოგიშიმი? ისინი ნაკლებად უსაფრთხოდ გრძნობენ თავს, ასე უბრალოდ ქუჩაში ებრაული იდენტობით. შოთაკ შენ იზიარებ ამ შეხედულებებს. დიახ, ნამდვილად. 7 ოქტომბერსა და აქ ყოველ კვირას გამართულ მარშებს შორის ამან თითქოს ლეგიტიმური გახადა ებრაელების სიძულვილი და მთავრობას დიდი დრო დასჭირდა. გულისხმობ პირდაპირ მანამ სანამ Golders Green-ს რამდენჯერმე არ შეუტიეს ცეცხლგამჩენი ბომბებით, რომ გაეღვიძებინათ. ის მეტროს სადგურიდან აქეთ მოვიდა და ბოლოს ერთ-ერთ ადამიანს დანით დაჭრა. ის აქამდე ფეხით ჩამოვიდა და ავტობუსის გაჩერებასთან ებრაელი კაცი იდგა. და სწორედ აქ დაესხა მას თავს. არა. რაც გვინდა პოლიციისა და მთავრობისგან არის ის, რომ საქმეები ბოლომდე მიიყვანო. შემდგომი პროცესები საკმაოდ სუსტია და ეს უნდა გაძლიერდეს. მათ აკავებენ, მაგრამ ამის შემდეგ არაფერი ხდება. ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, სულ უფრო მეტად ხდება ტერორისტული ორგანიზაციების სამიზნე. ჩვენ გიდეონს ლონდონში, მის ოფისში შევხვდით. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არავინ იცოდეს მათი მდებარეობა, რადგან ბოლო წლებში ისინი ანტისემიტიზმის წინააღმდეგ იბრძვიან. ჩემს წინ პალესტინის მარში მიდიოდა. როცა გადასვლას ვაპირებდი, პირველად ხელები ვიგრძენი. შემდეგ კი მივხვდი, რომ პოლიციელი უკან ტროტუარზე მათრევდა. შენ ეს პალესტინის ხარდამჭერი მარშია. ვშიშობთ, რომ თქვენი აქ ყოფნა ამ ადამიანებს გააღიზიანებს. ამიტომ თუ აქ დარჩებით, დაგაკავებთ. ჩვენ გვითხრეს, რომ ეს მარშები უსაფრთხო იყო, რომ ისინი მშვიდობიანი იყო. ეს ჩემთვის აბსოლუტური მტკიცებულება იყო, მაგრამ ეს ტყუილი აღმოჩნდა. გულწრფელად რომ თქვა, ეს საკმაოდ გულისამრევი იყო. არა მხოლოდ ეს, ამას გარდა Sir Mark Rowley, მეტროპოლიტენის პოლიციის სამსახურის უფროსი, რომელიც ამბობს, რომ სინამდვილეში მხარს უჭერს იმ ოფიცრის ქმედებას. ისინი გამოვიდნენ ღამის შუა ნაწილში, დაახლოებით 1:23-ზე. და აქ ამოირბინეს ბენზინის კანისტრებით. აქ ამ ადგილზე 5 თვის წინ ტერორისტებმა დაარტყეს ყველას. საუბარია იმაზე, რომ ჯგუფი აქ მოდის. ისინი ასხამენ ბენზინს იეუთ აცალას სასტრაფოებზე და ფაქტობრივად წვავენ ერთ-ერთს, რომელიც აფეთქდება და ცეცხლი ეკიდება სინაგოგას, რომელიც აქვეა ნიმუჩი. ეს იყო ნამდვილი შიში და შფოთვა და ხალხს არ სჯეროდა, რამდენად დაბლა შეიძლება დაეშვას ადამიანი, რომ სასტრაფო დახმარების სამსახურს დაესხას თავს. სამწუხაროდ, პოლიციას 25 წუთზე მეტი დასჭირდა მოსასვლელად. 25 წუთზე მეტი. და ეს საკმარისი არ არის. შენ ფაქტობრივად მოხვედი მე-40 დღეს, ფაქტობრივად ჰასან ბენალის ხსოვნის დღეს. ქაშაი თავის სიმღერაში აღნიშნავს ამ დღეს. მაგალითად, რასაც აკაჩვენებ ხუსნათ ალ-რასული, ეს ირანული რელიგიური ინსტიტუტია ლონდონში, ეს უწყება უდანაშაულო არ არის. იმამი ირანის მიერ არის დანიშნული. რელიგიური ინსტიტუტი საშუალებას აძლევს, ის არის ინსტრუმენტი, რომელიც ირანს აძლევს საშუალებას. მხოლოდ შიიტურ მოსახლეობაზე კონტროლის დასამყარებლად. ისინი ძალიან ცდილობენ თავიანთი უდანაშაულო საქმიანობის ხაზგასმას, იქ ნახავ გამართლებას, ეს ყველაფერი საბოლოოდ ირანის ხელშია და ეს არის ის ინფრასტრუქტურა, რომელიც ირანს ბრიტანეთში ფეხის მოკიდების საშუალებას აძლევს.
შენ ხედავ ლუალბეს. ეს ფაქტობრივად ყველაზე დიდი ირანული არასამთავრობო ორგანიზაციაა მსოფლიოში. ფაქტობრივად მის სათავეში მდგომი ჰაიათოლა რამაზანი, ირანის უმაღლესი ლიდერის მიერ არის დანიშნული. ამ კონტექსტში კიდევ ერთ რამეს ამბობ: ახალგაზრდობის ხსენება. ისინი დიდ ძალისხმევას დებენ, რომ შიიტი ახალგაზრდების გონება ჩამოაკალიბონ ისე, რომ ისინი ერთგულნი იყვნენ როგორც ირანის, ასევე რევოლუციის მიმართ. მართალია შენ ვერ ნახავ, რომ ისინი პირდაპირ ტერორს მოუწოდებენ, მაგრამ ეს არის ის, რასაც ჩვენ ინფრასტრუქტურას უწოდებთ, რომელიც ირანს საშუალებას აძლევს ფეხი მოიკიდოს შიიტურ თემებში მსოფლიოს მასშტაბით. და თუ საბოლოოდ ოპერატიული მოქმედება დასჭირდებათ, სწორედ აქ მოძებნიან საჭირო ადამიანებს. ეს ღონისძიება იმართება ჰაიდ პარკში, სპიკერების კუთხეში, რომელიც ყველაზე მეტად ასოცირდება სიტყვის თავისუფლებასთან. წუთის წინ თითქმის დაგვაჯერეს, რომ ეს უდანაშაულო ღონისძიება იყო, მაგრამ შემდეგ ეს დროშა დავინახე. ირანის ისლამური რესპუბლიკა, ხომ ასეა? ირანის დროშა. ირანის დროშა არ არის. სხვა ირანის დროშაც არ არის. სხვა დროშნავს არის აპარბი. შეიძლება გითხოთ რა კავშირია ამ ღონისძიებასთან? ბოდიში. რომელი არხი? აი, 24 ნიუსი. აი, 24 ნიუსი. რა საბუთი გაქვთ? პირადობები. შენ გვაქვს პირადობები. ხოლოდ გადაღების შემდეგ შევამჩნიეთ. ბანდანა, რომელიც ამ ადამიანს ეკეთა. წითელი წარწერა 40 დღეს. ახსენებს, მაგრამ დააგვერდით გამოსახულებებს მის თავის გვერდით. პირველზე ქასემ სოლეიმანია, ქუდსის ძალების ყოფილი მეთაური, რომელიც ამერიკელებმა მოკლეს. მეორე მხარეს ალი ხამენეია, ირანის ყოფილი უმაღლესი ლიდერი. როკ ნაკომიტრაკიმ ამ რეგიონიდანაა და თქვა თუ აქ ორი ნამსხევია, ისინი ჩვენ გვდევნია. ხებახარენ, ნუ. რას ამბობ? ეს მთავრობა თითქმის არც კი ახსენებს ისლამისტური ექსტრემიზმის საკითხს. ექსტრემიზმთან პოლიტიკას ვერ ითამაშებ. უნდა დაასახელო, უნდა მიუდგე ამ საკითხს. რა ხდება, როცა ექსტრემიზმთან პოლიტიკას თამაშობ? ის იზრდება. ადამიანები ებმებიან ამ იდეოლოგიაში. ხალხს გონია, რომ ეს ნორმალურია. ემდა ჩარლი. ლონდონში 150,000 ებრაელი ცხოვრობს და მათი უმრავლესობა დაეთანხმება, რომ ბრიტანეთი შეიცვალა. ქვეყანა, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში ისრაელის გვერდით იდგა, შეიძლება სტუმართმოყვარე იყოს ისრაელელი ტურისტისთვის. მაგრამ თავისი ჩუმეში ის ნოყიერ ნიადაგს ქმნის ისრაელისადმი მტრულად განწყობილი ელემენტებისთვის, რომლებსაც შეუძლიათ ფეხი მოიკიდონ და ებრაელები გრძნობენ, რომ არავინ გავთ, ვისაც მიმართონ. მე ვფიქრობ, რომ ებრაული ისტორიის განმავლობაში ბევრჯერ დადგა დრო, როდესაც ასვლა გახდა საჭირო. თუ გაერთიანებული სამეფო დაეცემა და იქ ებრაელებს აღარ შეეძლებათ ცხოვრება, ეს სრულიად სამარცხვინო და საშინელია დასავლეთისთვის მთლიანობაში. და მე არ ვფიქრობ, რომ ჯერ იქ ვართ მისული.